მონადირეებ საკუთარი რიტუალი აქვთ. შორი ახლა დავჯდები ბალახს. მართლაც რომ კარგი სანახავე იყო. გითხეთ საკუთარ თავს. იყო მკითხველი, ეს ასწაულია და მეცაც გეტყვი. BBC-ის კიდევ ერთი პოპულარული პროექტი. საქართველო ირჩევს საყვარელს. Იბძოლე რომ შენი ციგნი იყოს პირველზე. კარგი ნაწერი. აქ არის ყოველდღიურობა, მან ახლაპარაკე ეგოიზმზე. ამას მეტი მოსალვა არა მარტო ეს ციგნი. ორი მარტო. რადია მაღლობელი ციგნების დიდ მარათონს იწყებს. ჩემი ციგნი. პირველზე. ყოველ კვირას 21 საათზე. დიდები საკუთარი ჭკუით ნამდვილ ბაობაბებად მოგვთ. Რას ფიქრობენ გავლელები ჩვენს? ოსი არკადიო გუენდია, არც აღარასოდეს ირწმუნებდა. ოთია და ჩემი ციგნი. ჩემი ციგნი. ჩემი ციგნი. ჩემი ციგნი. ჩემი ციგნი. ჩემი ციგნი. ჩემი ციგნი.